მე გახლავართ მირანდა მესხი, ზუგდიდის ნომერ 67 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, მაგრამ პროექტის ფარგლებში ვიქნებით თქვენი ტრენერი. ვარ ოლქის იურისტი, შესაბამისად ამჯერად ვარ თქვენი ტრენერი. ჯერჯერობით აბიტურიენტი, წელს ჩავაბარე და იმედია ჩავერიცრავი. საარჩევნო გამოცდილება ნული. საარჩევნო გამოცდილება არა მაქვს, სკოლაში ვიყავი, სკოლის პრეზიდენტის ესე კომისიაში, სხვა არაფერი. დაამთავრა თბილისის ეროვნული უნივერსიტეტი, სპეციალობა ტურიზმი, საარჩევნო გამოცდილება. ჩვენი მთავარი მიზანი და მისია ეს არის დემოკრატიული პროცესების განვითარება და ხელშეწყობა. დავამთავრე გრიგოლ ობაქიძის უნივერსიტეტი ალმა მატერი, სოციოლოგიის ფაკულტეტი. გავიგე ამ ტრენინგის შესახებ, ძალიან დამაინტერესა, გადავწყვიტე მომსულიყავი და ჩემი გამოცდილება გამეგღმავებინა. სარეფერენდუმო წინადადებების დაფიქსირებას და საპლებისციტო თუ ვერ ყვევით ამაში მეტნაკლებად და მოვახდენთ საბოლოოდ აი ამ დღის შეჯამებას. არ მაქვს საარჩევნო ომის გამოცდილება და დიდი მოლოდინი მაქვს რომ გავიგებ, რათა უფრო განვითარებულად და ორგანიზებულად შევხვდეთ საარჩევნო არჩევნებს. 2015 წელს იყო ამ პროექტის პილოტი განხორციელდა 10 მუნიციპალიტეტში და საკმაოდ კარგი შედეგით დასრულდა. შესაბამისად 2016-ში გაორმაგდა და 20 მუნიციპალიტეტში არის საარჩევნო განვითარების სკოლა გახსნილი. მთავარი მიზანი არის ეს, სწორედ რომ გავზარდოთ მათი ჩართულობა ზოგადად საზოგადოებრივ პროცესებში და საარჩევნო პროცესების განვითარებაში. არჩევნების პოპულარიზება ახალგაზრდებში.